მარნეულის საჯარო სკოლებში საზაფხულო არდადეგები ოფიციალურად 15 ივნისს დაიწყება, თუმცა მე-12 კლასი 27 მაისს, ხოლო პირველი კლასი 20 მაისს დაასრულებს სასწავლო წელს. ადგილობრივი რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ხანალი გაჰრამანოვმა განაცხადა, რომ ამ ეტაპზე მოსწავლეები დაისვენებენ. სკოლის ადმინისტრაციას კი არდადეგები ივლისიდან დაეწყება. პირველი კლასელები უნდა დაასრულონ 27 მაისს, ხოლო განარჩენი კლასები 14 ივნისიდან. პირველ კლასელთა რეგისტრაციის მესამე ეტაპი იწყება საყოველთაო, რომელიც სკოლა შეუძლია სახლიდან გაუსრულებლად დაარეგისტროს თავისი შვილი პირველ კლასში, 20 მაისიდან იწყება 9 საათიდან. აღსანიშნავია, რომ სკოლებში პირველი კლასის რეგისტრაციის მესამე ეტაპი 20 მაისს 9 საათიდან დაიწყება და 13 ივნისამდე გაგრძელდება. რეგისტრაცია შეგიძლიათ ონლაინ მითითებულ ვებგვერდზე.